დღეისათვის დუშეთის რაიონის სოფელ ქაისხევში ანანურთან აწყვია ასეულობით ტონა მიწიდან ამოთხრილი მაგისტრალური გასადენის მილიონებად ღირებული რკინის მასალა, რომელიც ეკუთვნის მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორს, ცნობილ მტაცებელს სეზარ ჩოჩელს და დუშეთის გამგებელს მის ამფსონ ვინმე ოტიაშვილს. აი ახლავე გაემგზავროს ამ ფაქტზე მერაბიშვილის ავჩარკები, ეგრეთ წოდებული კუდი და სოდი, მოახდინონ დანაშაულებრივი ტვირთის ამოღება და დააპატიმრონ ორი დასახელებული სახელმწიფო ყაჩაღი. ეს იყო ალტერნატივა, რითაც ჩვენ უნდა მოგწოდებოდა გაზი. ეს გასადენი აღარ არსებობს